Შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანების პრობლემები და მათი გადაჭრის გზები ადგილობრივ დონეზე, ეს გახლავთ ჩვენი გადაცემის თემა. მანამ სანამ გაგაცნობთ იმ სტუმრებს, რომლებიც დღევანდელ გადაცემაში მიიღებენ მონაწილეობას, მინდა ნახოთ თემაზე მომზადებული სიუჟეტი, რომელზეც ჩვენმა ჟურნალისტებმა იმუშავეს. Მე ვარ ლევან მახათაძე, 24 წლის ვარ აქტიური მოქალაქე, ვარ სამოქალაქო აქტივისტი, სპორტსმენი, პარამკლავჭიდელი, ევროპის და მსოფლიოს ჩემპიონი. 24 წლის მსოფლიო ჩემპიონს წლებია გორის ქუჩებში ძმის დახმარებით იმ ბარიერების დაძლევა უწევს, რომელიც მის სითქმით ყოველ ნაბიჯზე ხდება. არაადაპტირებული გარემო მიზეზია იმისა, რომ ლევან მახათაძე დამოუკიდებლად გადაადგილებას ვერ ახერხებს. მისივე თქმით, ქუჩაში გამოსვლას ამორტიზებული ინფრასტრუქტურაც ხდის შეუძლებელს და შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებს საფრთხის ქვეშ აყენებს. დავიხსენებ, ადრე იყო ესეთი problema combinația poliția asta nu mi-a dichiarat trotuarul va ic are zânia nu vor ochiul gzada ic incidente ce m-am tăiat patara nu vedea de ce am bizat sultan este da am trotuarul de sau ic etci da anu etri cinci au erau de ce rupt Da, mere, am probleme mere miwedi, rugurgat mere ași, mogexene bat rugori gartule buliari, hamestan bire bada ragața, da, tchove, rues problema moe guarebina, da, ce zile bi da guare, tes problema agamul pram magram, ca să kete beliari schide beuri. Levan Mahatadzis მსგავსად პრობლემებზე საუბრობენ გორში მცხოვრები სხვა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირები. Მათი თქმით, ინფრასტრუქტურის გარდა გადაუჭრელია ფორმალური და არაფორმალური განათლების ხელმისაწვდომობის საკითხიც, რომელიც განსაკუთრებით სოფლად მცხოვრებ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებს აწუხებს. Ისეთრა Quella perioada când etes etchel da savuda vod. Covel ces acriar av gzeps agebel. Acriar agebel. Etchel da gorisero. Covel ces ardaci de sav gzeps kete baro. Usidat lob dai baxoro soro. Eha da ushu tax camia ag tepsia ag jamia kisa kis gasauleli ragatsa da. Del de la gaiulis mie ceva. Ik voari shu krishnebi ues. Khoshel ba kidero. Kedelse Ისე ავოიც ეროს რო ბრაილით რო ვიციც ის წერა კითხვა ჩვერებურ დავწერლობაზე მოუსვას ხელი და აი ეს ქუჩა მაგალითად ხო მაწყობს ან არ მაწყობს უფრო მეტად იყოს აი ასეთ ბავშვებისთვის უფრო მეტად იყოს გაკვეთილები ისეთი აი ვისაც შეუძლია და ვინც აზროვნებს რომ უფრო მეტად განვითარდნენ გაიყვანონ თვითონ ქალაქ გარეთ თვითონ ხო შეუძლიათ რომ გაიყვანონ ხოლმე არ მაქვს საშუალება რომ გავიყვანონ სადმე კი დაყავთ ეს ბავშვები და შეჯიბზია თუ იქ არის მაგრამ უფრო მეტად სწავლის მიმართ რომ იყოს მიდრეკილი ამათი ეს განვითარება და ეგეთ რომ სხვა არაფერი მე აქტივობების მოწყობაც კი აქტივობების კი აქტიურად ერთობა ყველაფერში რეზიკურად შეუძლია ყველაფერში კი იმაშვებიან კონცერტებია თუ რაღაც ღონისძიება თუ რაღაცა ერთობა რეზიკო ძალიან ხშირად ამ ყველა პროგრამაში და გამაყოფილია ბავშვი თვითონ კიდევ ერთი პრობლემა, რომელიც შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების საზოგადოებაში სრულყოფილად ადაპტირების მიმართულებით არსებობს დასაქმება. მათი თქმით, იმ შემთხვევაში, თუ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირს გაუმართლა და სამსახური ნახა, მცირე ანაზღაურებაზე უწევს მუშაობა, რადგან იშვიათია დაწესებულება, რომელიც შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირის დასაქმებას თანხმდება. Titul taurobau la David Gesguerci, urai picros ro, șeșebă piri, verera ro, șeșebă piria, hoela șeșebă pirsac, tau isi șesadzele blobe, ho, rogor, ceapte la Davia, hoela pe iar șeule, va rara, ca dați li șeudzelia, roga, ketos, a se vie șeșebă piria, vizda, șesadzele blobe, da, vihoi, titul șeșebă piri, roda, asa, cos taurobau, tau isi caheli, cicreva, da, ratkvauda, și șeșebă piri, cva opili dar ceva, da. Eu picro pro, Ara persara care te vede vagistuiz da egriarșeile ma. Cine martor cu cerdeba adaptare boli care mo gada adgileba
მე მაგალითად დასაქმებული კი ვარ ქალბატონ თინასთან, თინა ბრეგვაძესთან, კეთილდღეობისა და განვითარების ცენტრში მუსიკის პედაგოგად. მაგრამ საკმარისი ხელფასი არ არის, საკმარისი ანაზღაურება არ არის, რომ ჯერ მაგით დავიწყოთ, რომ რაღაცა გავაკეთო ოჯახში, ვთქვათ სიტყვაზე და რაღაც ისეთი იყოს. Ну, საჭიროებებს მოვარგო. Იმიტომ რომ უსინათლოებს ძალიან აი ძალიან ბევრი არა, მაგრამ საკმარისი თანხა კი გვესაჭიროება, რომ რაღაცა შევიძინოთ, იმიტომ რომ ეს წეღან ახსენა სიცხის საზომი. Ჩვენი რესპონდენტები აღნიშნავენ, რომ მათი ხმა და რეკომენდაციები არის მის იმ საბჭოშიც, რომელიც მათივე პრობლემების მოგვარების მიზნით რამდენიმე წლის წინ ამოქმედდა. მათი თქმით, აუცილებელია საბჭოში უმრავლესობა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირი იყოს, რათა საჭიროებების ფართოდ განხილვა მოხდეს და რეალური შედეგები დადგეს. როგორც ვიცი ამ საბჭოში ორი შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირი არის გაწევრიანებული და რატო მხოლოდ ორი? Როცა შეიძლება რომ გორის მუნიციპალიტეტის მასშტაბით ბევრია შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირი და მათი ხმაც რო ისმოდეს რა. ერთად თუ და შეიმუშავონ ყველა შეშემ პირმა საბჭოში, ვიც იქნება ამ ჯამთელ ხალხთან ერთად, თუ რა შეიძლება გაკეთდეს საერთოდ შეშევ პირებისთვის. Მე რომ რაღაცა შევეკითხები, იქ სხვა შევეკითხებით, იქ სხვა და პოლოჯავში იმის აზრი, ამის აზრი რაღაცა გაერთიანდება და მე ვფიქრობ, რომ უფრო ხარისხიანიც გავოვა და უფრო მალე გაკეთდება ყველაფერი, ვიდრე თქვათ არავის შეეკითხო და თქვათ ადამიანმა შენი ვარაუდით აკეთო. კი, შეიძლება კაი რამეს აკეთებ, მაგრამ სხვასაც შეეკითხე, იქნებ იმას უფრო ადვილი ხერხი აქვს რაღაცა, ხო? ცვლილებების აუცილებლობაზე საუბრობს მესამე სექტორიც. დაკო მურადაშვილი, რომელიც ასევე მერის მრჩეველთა საბჭოს წევრია, იმ დაწესებულებების ადაპტირების აუცილებლობაზე საუბრობს, სადაც შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებს სერვისების მიღების შესაძლებლობა ბარიერების გარეშე ექნებათ. სამრჩეველთა საბჭო აქტიურად მუშაობს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა საჭიროებების გამოვლენაზე. ყავს საბჭოში წარმომადგენელი, რომელიც აქტიურად ურად არის ამ მიმართულებით დაკავებული. გამოვლენილი იქნა გარკვეული საჭიროებები, მათ შორის არის უფრო მეტად სისტემური, უფრო მეტად პროგრამული ხასიათის, რა თქმა უნდა ეს ბიუჯეტის ასახვასთან ერთად თვითონ მუნიციპალიტეტის პროგრამებში ასახვას საჭიროებს და ამ მიმართულებით აქტიურად მუშაობს, რომ ეს საკითხები აისახოს ჯერ პროგრამაში და შემდეგ ამ პროგრამის შესაბამისი ბიუჯეტის დამტკიცება მოხდეს. შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების განათლების ხელშეწყობის აუცილებლობაზე საუბრობენ სფეროს წარმომადგენლებიც. გორის რესურს ცენტრის ხელმძღვანელი, რომელიც ამავე დროს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა საკითხებზე მომუშავე საბჭოს წევრი, ამბობს, რომ საგანმანათლებლო დაწესებულებებში ინკლუზიური გარემოს შექმნა ერთ-ერთი პრიორიტეტია. ტერმაკოზაშვილი იმ პოზიტიურ ცვლილებებზე საუბრობს, რომელიც ამ მიმართულებით ბოლო წლებში სკოლებში განხორციელდა. შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვების ხელშეწყობა რომ პრიორიტეტია, ამაზე ბაღების სააგენტოშიც საუბრობენ. გაერთიანებაში ამბობენ, რომ ახალი შენობები სრულად ადაპტირებულია, რაც შეეხება ძველ შენობებს, ინფრასტრუქტურის ადაპტირება ეტაპობრივად ხდება. არაერთი სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მოსწავლე ყავს სკოლებში და ინკლუზიურ განათლებას ექცევა ძალიან დიდი ყურადღება და მათ ჩართულობა სასწავლო პროცესში. თუ კი სკოლაში არსებობს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე მოსწავლე, სკოლა ვალდებულია, რომ ჰქონდეს ადაპტირებული გარემო, მათ შორის ფიზიკური გარემოც და არაფიზიკური გარემოც. ამ წუთას, ამ ეტაპზე ვერ გეტყვით, რომ 67-ვე სკოლა ადაპტირებულია, მაგრამ უმრავლესობა არის ადაპტირებული და 2027 წლამდე ყველა მათგანი იქნება მორგებული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე მოსწავლეთა საჭიროებებს, რადგან ამას ითხოვს ავტორიზაციის სტანდარტი და სხვანაირად ავტორიზაცია სკოლა ვერ გაივლის. შენებული ბაღები სრულად ადაპტირებულია შეშემო პირებზე, ყველას აქვს შიდგნით ლიფტი, ადაპტირებული საპირფარეშო, ეტლით გადაადგილებისათვის საჭირო იბე, ასე ვთქვათ,
ასე რომ ამხრი პრობლემა არ არის ახალაშენებულ ბაღებში. ნაწილობრივ ძველ ბაღებში შეიძლება ვთქვათ, რომ ლიფტი არ არის სადღაც, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ახლა გადაადგილებაზე არიან დამხმარე პერსონალი, რომელიც დაეხმარება გადაადგილებაზე. Მიუხედავად ბოლო წლებში განხორციელებული პროექტებისა და პოზიტიური ცვლილებებისა, გორის მუნიციპალიტეტში მცხოვრების შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირები კვლავ სხვადასხვა გამოწვევების წინაშე რჩებიან. დღემდე პრობლემად რჩება სრულად ადაპტირებული გარემო, დასაქმება, განათლება და სერვისებზე ხელმისაწვდომობა. გადაცემის ამ ნაწილში კი სტუმრად ყვავს საზოგადოება ბილიკის წარმომადგენლები, რომლებმაც ბოლო პერიოდში ძალიან დიდი შრომა გასწიეს იმისათვის, რომ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა უფლებები, მათი პრობლემები შეესწავლათ და გაეცნოთ ეს ყველაფერი საზოგადოებისათვის. ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯები იქნა ამ მიმართულებით გადადგმული. აღსანიშნავია, რომ საზოგადოება ბილიკი 1997 წლიდან ეწევა თავის მოღვაწეობას და უამრავი ადამიანის პრობლემაზე უმუშავია, თუმცა ეს კომპლექსურად შეზღუდული შესაძლებლობების და პირდაპირ მიმართული აი ამ პრობლემებზე. მათ აქვთ რაღაც გარკვეული პროექტები, სამუშაოები, რომლებსაც ისაუბრებენ ახლა ჩვენს ეთერში საზოგადოება ბილიკის დამფუძნებელი მარიკა ღებრიშვილი და ასევე პროექტის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა დასაქმების ხელშეწყობა და შრომის პოლიტიკის ოპტიმიზაცია საქართველოს შრომის ბაზარზე ექსპერტი თიკო გოგატიშვილი არიან ჩვენი სტუმრები. ისინი უფრო დაწვრილებით მოგვიყვებიან სწორედ იმ ნაბიჯებს, რომლებიც ბოლო პერიოდის განმავლობაში ორგანიზაციამ გადადგა და ითანამშრომლა პირდაპირ ადგილობრივ ხელისუფლებასთან აი ამ პრობლემების მოგვარების მიმართულებით, რომელიც იდენტიფიცირებაც შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანებთან საუბრისას მათი გამოკითხვის შედეგად მიიღეს. მოგესალმებით, მადლობა იმისათვის, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. პირველ რიგში ქალბატონო მარიკა, მინდა კითხვით თქვენთან გადმოვიდე, ძალიან მნიშვნელოვანი, რაც ჩემთვის მაგალითად როგორც ჟურნალისტისთვის აღმოჩნდა, ერთ-ერთი ნაბიჯი, რომელიც გადაიდგა, იყო ის, რომ ჩვენ არ გვქონდა ადგილობრივ დონეზე სტატისტიკა, რომელიც წესდა ადგილობრივ ხელისუფლებას და ეწარმოებინა, მაგრამ ეს იყო თქვენი ერთ-ერთი პირველი რეკომენდაცია, რომელზეც დაიწყო ადგილობრივმა ხელისუფლებამ მუშაობა, ასე ვთქვათ, მივიღეთ შედეგი და დღეს გვაქვს აი ეს სტატისტიკა. მე მაინტერესებს, რისთვის დაგვჭირდა სტატისტიკა, სადგან დადგა მისი აუცილებლობა და რას მოგცემს ეს ყველაფერი? მოგესალმებით, მაკა და მივესალმები აუდიტორიას, რომელიც თქვენი ტელევიზიის საშუალებით ისმენს სიახლეებს, ამბებს და ამ პროექტის შესახებაც გვექნება საშუალება გაუზიაროთ პროექტი, რომელსაც საზოგადოება ბილიკი ახორციელებს. რეალურად ჩვენ ეს პროექტი დავიწყეთ დაახლოებით 3 წლის წინ და პირველი ეტაპი, რითიც დავიწყეთ პროექტი, გავაკეთეთ კვლევა. კვლევაში მონაწილეობას იღებდნენ როგორც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანები, მათზე მზრუნველი ადამიანები, მშობლები, დაახლოებით 150 ადამიანი გამოიკითხა. ასევე კვლევას ჰქონდა ერთ-ერთი მიმართულება ფოკუს ჯგუფები, სადაც უკვე ყველა ის დაინტერესებული ადამიანი თუ ორგანიზაციის წარმომადგენელი გამოვიკითხეთ, მათ შორის ადგილობრივი მთავრობის წარმომადგენლები, რომლებიც უშუალოდ არიან შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანების უფლებრივი მდგომარეობით დაკავებულები. და აი ამ კვლევის შედეგად ერთ-ერთი პრიორიტეტული საკითხი გამოიყო, რომ ადგილობრივ ხელისუფლებას არ აქვს სრული ბაზა. ადგილობრივ ხელისუფლება, როგორც წესი, აქვს გარკვეული პროგრამები და მინდა გითხრათ, რომ ეს პროექტი მიმდინარეობს არამარტო გორის და ხაშურის მუნიციპალიტეტის, არამედ სხვა რეგიონის მუნიციპალიტეტებსაც მოიცავს, ისეთი როგორიც არის სამცხე, ჯავახეთი, ბორჯომი, ახალციხე იყო ჩვენი მიზნობრივი არეალი და მცხეთა-მთიანეთი, დუშეთი და მცხეთას მოიცავდა თვითონ ქალაქს. აი ამ კვლევის შედეგად, ესე იგი ერთ-ერთი პრიორიტეტული საკითხი, როგორც აღნიშნე, აღმოჩნდა ბაზა, თუმცა ეს არ გამორიცხავს, რომ ადგილობრივ ხელისუფლებას გარკვეული ინფორმაცია თავისი პროგრამებიდან გამომდინარე არ აქვს. ანუ ფლობენ იმ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანების შესახებ ინფორმაციას უმეტეს შემთხვევაში, რომელიც ადგილობრივი ხელისუფლების ამა თუ იმ პროგრამის მონაწილია. მაგრამ დარჩენილი არის კიდევ
ადამიანები, რომლებიც სხვადასხვა მიზეზების გამო ვერ ხვდებიან în programe psi romelic romelic sa avitareb sa adgilobrivi xeli supleba da qvelaze mtavari momenti radgan chveni proekti srulad exeba dasakmebis adgilobrivi politikis gaumjobesebas naklebia informatsia adgilobrivi xeli suplebistvis tu ra samushao gamotsdileba ra tsodna ra vtkvat unarebi aqt am adamianebs romlebits sakmao daris dagrovili shezguduli shesadz ლობის მქონე ადამიანთა თემში და აი სწორედ ჩვენმა კვლევა მიაქცია ამ მომენტებს ყურადღება და რეკომენდაცია რომელიც ერთ-ერთი პრიორიტეტული იყო ადგილობრივი ბაზა ჰქონდეს ადგილობრივ ხელისუფლებას გარდა თქვა ჯანმრთელობის საკითხების სოციალური სტატუსის მოიცვა ყველა ის უნარი რაც და ცოდნის დონე, ასევე გამოცდილება, ვთქვათ, დასაქმების კუთხით, მოიცვა ზუსტად აი ამ ბაზებმა, რაც შეიქმნა მიზნობრივ მუნიციპალიტეტების ადგილობრივი ხელისუფლებების ბაზაზე და დღეს არის. Გამოწვევები ბუნებრივია არის ამ მიმართულებით, იმიტომ რომ ეს არის საჭიროებს დროს კომპლექსურ მიდგომას იმისთვის რომ ბაზა იყოს სრულყოფილი, ამასთან ბაზა სჭირდება განახლება პერიოდულად. Მოკლედ აი ეს გამოწვევები დღესდღეობით არის, თუმცა მინდა გითხრათ რომ აი ექვსი მუნიციპალიტეტი რომელშიც თქვა ჩვენ ვიმუშავეთ ჩვენი პროექტი საწყისი, აი ესეთი ბაზა, როგორც ასეთი უკვე არსებობს. Ძალიან კარგი, აი თიკოსთან მინდა გადავიდე კითხვით, თიკო პირდაპირ ჩაერთეთ ამ მიმართულებით, რა რესურსი არსებობდა დასაქმების ბაზრისთვის, ესე ვთქვა, შეზღუდულ შესაძლებლობების მქონე ადამიანებში, თუმცა მუშაობის პროცესში დაინახეთ, რომ უამრავი სხვა პრობლემა წამოვიდა წინ, იგივე ინფრასტრუქტურა, მე მახსოვს, რომ თქვენ საუბრობდით იმასთან დაკავშირებითაც, რომ ინფრასტრუქტურული პროექტების დროს უნდა იყვნენ თუ არა ჩართული შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირები. Მოდი, ჯერ უშუალოდ აი დასაქმების პრობლემებზე ვისაუბროთ, იმიტომ რომ რამდენი სიუჟეტიც არ უნდა გავაკეთოთ ამ თემაზე, რამდენ გადაცემაც არ უნდა გავაკეთოთ, ყოველთვის ამბობენ ხოლმე შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირები, რომ მათთვის ეს არის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, რომ არ აქვთ ადგილი დასაქმების ბაზარზე. Რეალურად რა ხდება აი ამ მიმართულებით და ამ პრობლემასთან მიმავალ გზაზე კიდევ რა სხვა პრობლემების იდენტიფიცირება მოგიხდათ? Მოგესალმებით კიდევ ერთხელ. წეღან მარიკა მისაუბრა რაოდენობრივ კვლევაზე, სადაც 150-მდე შეშმოპირი იყო გამოკითხული. ისინი მონაწილეობას იღებდნენ როგორც სატელეფონო ინტერვიუებში, ასევე ფოკუს ჯგუფებში და საუბრობდნენ იმ პრობლემებზე, რასაც დასაქმების ბაზარზე აწყდებიან. Რეალურად აღმოჩნდა, რომ ძალიან ბევრ მათგანს ჰქონდა პროფესიული გამოცდილება სხვადასხვა კუთხით მიღებული, განსაკუთრებით კი პროგრამირების მიმართულებით, ასევე ჰქონდათ, იცნობდნენ და ფლობდნენ საოფისე პროგრამებს და ჰქონდათ ამ მიმართულებით სამუშაო გამოცდილებაც კი დაგროვილი, ასევე სტილისტის მიმართულებით, ვიზაჟის, მაკიაჟის, შილაკის, მანიკურ-პედიკურის მიმართულებით, ჰქონდათ ასევე გარკვეულ მათგანს დასაქმების გამოცდილებაც რამდენიმე სალონში, თუმცა ამბობდნენ, რომ მათთვის ეს კიდევ უფრო რთულია, ვიდრე ადამიანისთვის, რომელსაც არ აქვს ეს სტატუსი, იმიტომ რომ ხშიად დამსაქმებლების მხრიდანაც მოდიოდა დამოკიდებულება, რომ თუნდაც ის, რომ მისცენ შესაძლებლობა, რომ დასაქმდნენ სალონში, ხშიად არის მათთვის პრობლემა. Უნდა აღინიშნოს, რომ გარდა იმისა, რაც დამსაქმებლების მხრიდან მოდის, ეს ბარიერები, არსებობს ასევე ინფრასტრუქტურის მიმართულებით ბარიერები, საკმაოდ რთულია დამოუკიდებლად გადაადგილდნენ, როგორც ეთნით მოსარგებლეები, ასევე სხვადასხვა ტიპის შეზღუდულობის მქონე ადამიანები, რაც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრობლემაა და თუნდაც ის, რომ მუნიციპალური ტრანსპორტი, რომელიც ქალაქში მოძრაობს, არსებობს, თუმცა გაჩერებებიც კი არ არის ადაპტირებული და ეს მათთვის კიდევ უფრო ერთ-ერთი კიდევ დამატებითი დაბრკოლება, იმიტომ რომ შეუძლიათ გამოიყენონ მუნიციპალური ადაპტირებული ტრანსპორტი, ეგრეთ წოდებული ადაპტირებული ტრანსპორტი, მაგრამ ვერ სარგებლობენ იმის გამო, რომ არ არის მოსაცდელი ადაპტირებული.
Asta niște visare, strom, este municipalul transport, în holot calakis maștabit, da, dista, solutul arctebi, or sopels, emsahura, bakoris municipalitate, este maștabit, radski de upro artul lepsund gomare, obasta, helmisat, odama, bas, soret, hua soprop, șta, sahlebuli, șezgudul, șezat, lebove, bismu, conepire, bisas, imisat, strom, tundat, da, sakam, din enanmi, conformaluri, dar, formaluri, ganat, leba, ghide upro amți. Calvat Anumarica, ghitwit minde, este tot când angadmo, uite, ce-am tot salian, am nișnalovani, am ucenaris, olomi martulebit, sapcio, romelica, șes vodul, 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 Sabjo, Gahotistrom, Sul Orishes Rudulis, Sazlobis, Mkonepiri, Arisam Sabjo, și Armut Genelida, Titzi Latarian, Armut Geneli, Mary Sansa Grevulos, Tanem Shomlovic, Tunsa Chuen, Chuesa Urepsi, Gangu Hilosistrom, Gargi Knebarom, Nenchoblovis, Rudulis, Sazlobis, Mkonepiri, Armut Geneli, Aseve, Radkmonda, Ufrodi, Diz, Ili, Os Armut Geneli, Zoret, Sazlobis, Sazlobis, Mkone, Adamia Nebisa. Sabjos Gazeli, Rebai, Hot Konier, Tertir, recomandația adgilobrivi heli suplebis mimart. Ჩვენ გადაცემაზე მუშაობის დროს აღმოვაჩინეთ, რომ არა თუ საბჭოში ჩარა იმე ფორმით ჩართულობის გაზრდა ხდება შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების, არამედ მათ არც კი აქვთ ამ საბჭოს შესახებ რაიმე ტიპის ინფორმაცია და ისინი ჟურნალისტებისგან იგებენ, რომ არის აი ესეთი საბჭო, სადაც მათ პრობლემებზე ფიქრობენ და მსჯელობენ. Რეალურად ბევრად უკეთესი იქნებოდა, რომ მათ თვითონ ჰქონოდათ აი ამ ყოლაფრის გადაწყვეტის საშუალება. Და საშუალება იმისა, რომ მიიღოთ აი ამ საბჭოს საქმიანობაში მონაწილეობა, თუმცა მოცემულობა გვაქვს ის, რაც გვაქვს. Რა იყო თქვენი რეკომენდაცია ადგილობრივი ხელისუფლების მიმართ აი ამ საკითხთან დაკავშირებით და რა შეცვლის საბჭოს კიდევ უფრო გაძლიერება? Ფაქტიურად საბჭო არის ძალიან კარგი ინსტრუმენტი იმისთვის, რომ მერთან მიტანილი იყოს ყველა ის საკითხი, ყველა ის პრობლემა თუ გამოწევა, რაც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებს და ამ თემს აწუხებს. Თქვენ მართალი ხართ, კარგი იქნება და ზუსტად ესეც გამოიკვეთა ჩვენი კვლევის დროს, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე თემი სრულად იყოს წარმოდგენილი საბჭოში. Საბჭოში არიან ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები, ეს ასეც უნდა იყოს, იმიტომ რომ საბჭო არის სათათბირო ორგანო, სადაც უნდა ხდებოდეს არა მარტო საკითხების, ვთქვათ, საუბარი საკითხებზე, არამედ მათი გადაწყვეტის გზებზე საუბარი. Სწორედ ეს არის მიზანი, რატომ მონაწილეობენ ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები. თუმცა როგორც იმისთვის, რომ წარმომადგენლობითი იყოს საბჭოს წევრები, უნდა იყვნენ ასევე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე სხვადასხვა თემის წარმომადგენლები და ასევე მშობლები. Ერთ-ერთი საკითხი ჩვენი კვლევიდან თქვენ დაგეთანხმებით იყო ამ საბჭოს გაძლიერება. ესეც მათთან ფოკუს ჯგუფის შედეგად გამოიკვეთა. Ეს გაძლიერება იყო ერთობლივი მუშაობის, თქვა, წარმატებული მუშაობა, საკითხების პრიორიტეტიზაცია. Სწორედ ამიტომ ჩვენ გვქონდა შესაძლებლობა, რომ გაგვეგრძელებინა ამ ხრივ მუშაობა და გავაკეთეთ მიზნობრივ მუნიციპალიტეტებში შეხვედრა საბჭოს გაძლიერების კუთხით და საბჭოს წევრებმა იმსჯელეს, იმუშავეს იმ საკითხებზე, რაც მათ შორის ჩვენი კვლევიდან იყო გამომდინარე და დადგება ის ეტაპი, როდესაც ისინი მერს წარუდგენენ მათივე გამოყოფილ პრიორიტეტურ საკითხებს. ინფრასტრუქტურას, რაც შეეხება, ერთ-ერთი რეკომენდაცია ჩვენი პროექტიდან გამომდინარე,
Da, ce ni cu levi din gamom din areico, ară monitoringis procesi, ceartos, șezgudul, șezat leblobism, cone, adamiani, anadamianebi, manam, sanam, meria, gadai bareps, infrastructurul, amatuim, infrastructurul, proiect. Miuha, da, dimisarom, avela, cesis, da, anum de blobis, dațuit, hteba, nebismieri, infrastructurul, proiectis, șecmnați, da, ganhorție, lebat mainz, guaus, iseti, adgilebi, gansakutrebit, kalakši, sa rom, sigihuela, helmisat, domoba, nebismieri, șezgudul, șezad de blobis, adamia, nebistui, sesetana, story, araris, aris, zalian, bevri barieri, mitaro, bevri șenoba, aris, ძველი, არ ადაპტირებული, მაგრამ ამისთვის არსებობს გონივრული მისადაგების პრინციპი, რომელიც ჩვენმა სახელმწიფომ უკვე აღიარა და ამნო ნებისმიერ ორგანიზაციას უნდა ჰქონდეს აუცილებლად გააზრებული კარგად იმ შემთხვევაში, რომ სრულად არ ხერხდება ადაპტირებული, როგორ შეიძლება მათი დასაქმების თუ სამუშაო თუ უბრალოდ ადგილი business-ი იქნება ეს თუ სხვადასხვა საქმიანობით დაკავებული, როგორ შეიძლება ხელმისაწვდომი გახდეს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე თემის წარმომადგენლებისთვის. Tico, am jurat, când am gătit mâncarea, că tu ai mă unde va fi, arăram răgaz să mătăm câteva tăi în proiectul care vii cartul de vizi de așa la bit, rămi mărtul la bit, a crezut la sam jurat organizația mușa, obas, da să cum ești politic, asta dacă avșii rebutar să pus cargo ulie să tu cât da de biti trebuie, ai rășe de câte șaiz la bavelo, da tu așa la spere de scan mălu, vașim și tu vașe, tu tema șeu nărcune pe actual lor obas, da im și tu vașe, tu gauzardit, radcunda, informații, schimbări de domobaj, schimbări de zvonuri, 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 schimbări Knița municipalității, șezgudul, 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 საკრებულოს მხრიდან შედიან საკრებულოს წარმომადგენლები და მათივე ჩართულობით იქმნება ეს სამოქმედო გეგმები, რაც ვფიქრობთ, რომ აუცილებლად მოახდენს გავლენას და დაეხმარება შეზღუდულ შესაძლებლობის მქონე პირებს დასაქმებაში. მე მაინტერესებს აი თქვენი კომუნიკაცია, რა შედეგი დაიდო დღემდე და რა მოლოდინები გქონს. ფაქტია, რომ ერთობლივ მუშაობას, ერთობლივ ქმედებას ყოველთვის აქვს აზრი. Ფაქტი არის ისიც, რომ გორის მუნიციპალიტეტში უკვე არსებობს ბაზა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანების. Რა თქმა უნდა, ამას სჭირდება მუშაობის გაგრძელება, რაცაც მერიამ თავისი მხრიდან უნდა გააკეთოს, იმიტომ რომ ბაზას განახლება სჭირდება, სისტემატიზირებული მიდგომა სჭირდება და მე იმედი მაქვს, რომ ჩვენ გავაგრძელებთ ამ კუთხით მუშაობას. Ყოველ შემთხვევაში ჩვენ მზად ვართ, რომ გავაგრძელოთ, იმიტომ რომ ყველა მხარე თვლის ეს, როგორც ეს იგი ადგილობრივი ხელისუფლება, რომ ბაზის სრულყოფილ არასრულყოფილება ზუსტად იწვევს თუ რა ტიპის პროგრამები შეიძლება განავითაროს მინიმუმ მერიამ, როგორ შეიძლება, რა ფორმით შეიძლება და ხელი შეუწყოს თავის მუნიციპალიტეტში მაცხოვრებელ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებს დასაქმების კუთხით. დასაქმების თვითონ დასაქმების პოლიტიკა მრავალწახნაგოვანია. Აქ არ არის მარტო მხოლოდ პასუხისმგებლობა ადგილობრივი ხელისუფლების, არასამთავრობო სექტორის, აქ თვითონ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებმაც უნდა
იაქტიურონ მათაც უნდა გამოთქვან სურვილი ყველა მხარესთან თანამშრომლობის და არის კიდევ ერთი მნიშვნელოვანი სეგმენტი რომ არაფერი თქვა ჟურნალისტებზე რომ ილაპარაკეთ აღარ დაუბრუნდები ამ თემებს ეს არის ადგილობრივი ბიზნეს სექტორი რამდენად არის მზად ადგილობრივი ბიზნეს სექტორი იფიქროს ყოველ შემთხვევაში დაიწყოს ფიქრი იმაზე თუ როგორ შეიძლება დაასაქმოს თავის ამა თუ იმ სამსახურში, ამა თუ იმ ბიზნესში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანები. ჩვენ მაგალითად უახლოეს მომავალში ორგანიზაციას გვექნება შეხვედრა სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში ადგილობრივი ბიზნესის წარმომადგენლებთან და ჩვენ გვინდა ერთობლივად დავიწყოთ ფიქრი იმაზე თუ როგორ შეიძლება ადგილობრივ ბიზნესაც დაუჭირო მხარი, რა კუთხით სჭირდებათ იმ გამოწვევების ფონზე, რაც დღესდღეობით ჩვენ გვაქვს საქართველოშიც და მუნიციპალიტეტებშიც. Da, მოკლედ ეს უახლოესი შეხვედრები სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში უახლოეს დროს გამართება. Ჩვენ ასევე გვინდა ამ შეხვედრებზე გაუზიაროთ სლოვაკეთის გამოცდილება. Vinaidan, ჩვენ სხვადასხვა მუნიციპალიტეტების ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები, სოციალურ საწარმოთა წარმომადგენლები ყავდა გასვლით ვიზიტზე სლოვაკეთში და ჩვენ იქ ვნახეთ თუ როგორ ვითარდებიან სოციალური საწარმოები, როგორ ასაქმებენ ისინი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებს. Ნახეთ ასევე შევხვდით ადგილობრივი მთავრობის წარმომადგენლებს შევხვდით სამინისტროს, რომელიც უშუალოდ პასუხისმგებელია დასაქმების და სოციალური პოლიტიკის განვითარებაზე და მათმა წარმომადგენლებმა საკმაოდ დიდი თანამდებობის პირებმა ჩვენ წარმოგვიდგინეს თუ სლოვაკეთის სახელმწიფო გარდა იმისა, რომ კანონმდებლობა ცენტრალური კანონმდებლობა უწყობს ხელს, როგორ უწყობს ხელს, როგორც არასამთავრობო ორგანიზაციებს, ისე თვითონ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე თემის წარმომადგენლებს, რომ იზრუნონ თავის დასაქმებაზე, ისწავლონ, ისწავლონ, შეიმოწნონ სხვადასხვა თქვათ მიმართულებით ცოდნა და შემდგომ უკვე დასაქმდნენ. Minde მადლობა გითხრათ იმისათვის, რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. Პრობლემები არის ძალიან ბევრი, მაგრამ ისევე როგორც სამოქალაქო სექტორი, ისევე როგორც მედია, ისევე როგორც შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანების საკუთარი უფლებებისთვის, რა თქმა უნდა. Ფიქრობ, რომ თუ ხმას ამოვიღებთ, თუ იქნება ადგილობრივი ხელისუფლების ხელშეწყობა ყველა იმ პრობლემის მოგვარების მიმართულებით და აუცილებლად თავის წელპასუხისმგებლობას აიღებს ადგილობრივი ბიზნესი, ფიქრობ, რომ აი ეს პრობლემები, რომლებსაც უკვე წლებია ვსაუბრობთ და წლებია ნაბიჯ-ნაბიჯ, ძალიან მცირე შედეგებს ვიღებთ ხოლმე, ბევრად უფრო სწრაფი ტემპით მოგვარდება. Მადლობა თქვენ გადაცემაში მოსვლისთვის და გემშვიდობებით ნახვამდის. Გადაცემის ამ ნაწილში კი ჩვენი სტუმარი ზვიადაძე ისაუბრებს იმ პრობლემების შესახებ, რომელიც შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებს ყოველდღიურად ექმნებათ. Ჩვენი სტუმარი თვითონ გახლავთ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირი, ის ასევე კეთილდღეობისა და განვითარების ცენტრის ერთ-ერთი დამფუძნებელია, გარდა ამისა გორის მერიის სოციალური სამსახურის ექსპერტი და ასევე შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა საკითხებზე მომუშავე საბჭოს წევრი. Მოგესალმებით ბატონო ზვიად, მადლობა მინდა გითხრათ იმისათვის, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას და ასევე მინდა მადლობა გითხრათ იმისათვის, რომ არც ერთი გადაცემა, სადაც ჩვენ გვჭირდება ხოლმე თქვენი ჩართულობა, არ რჩება თქვენი ყურადღების მიღმა, ყოველთვის საუბრობთ იმ პრობლემებზე, რომელიც აქვს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანებს. პირველ რიგში მინდა დავიწყო, აი ბოლო პერიოდში ვიცით, რომ ბევრი ცვლილება განხორციელდა, მათ შორის სიახლე არის სწორედ აი ამ საბჭოს სახით, რომელ
რომელზეც მე პირადად როგორც ამ ქალაქის რიგით მოქალაქეს მაქვს ჩემი საკუთარი პრეტენზია. პირველი ის რომ არ იცის და არ აქვს საზოგადოებას მის შესახებ საკმარისი ინფორმაცია და მეორე ის რომ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირები არ არიან საკმარისი რაოდენობით წარმოდგენილი საბჭოში. მოდით თქვენი საუბრად, რა საქმიანობას ეწევა საბჭო, რა შედეგები აქვს მას და რა პრობლემების წინაშე რჩებიან დღესდღეობით შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანები. Მოგესალმებით, დიდი მადლობა ჩართვისთვის. Რა თქმა უნდა, თავს ვალდებულად ვთქვი, გაგიზიაროთ ჩემი შეხედულებები. დავითხებ საბჭოს მუშაობით. Ანუ რამდენიმე წელიწადია, რა თქმა უნდა, ეს საბჭო ერთგვარი ჩემი აზრით თითქოს მოდაში შემოვიდა, მაგრამ რეალისტურად, იმის გარდა რომ ამ საბჭოზე ჩვენ ვიკრიფებით ნამდვილად პრობლემებს ვაშუქებთ, ასევე გეგმავთ სამომავლოდ მაგალითად, უბრალოდ რა ღონისძიებები შეიძლება იყოს გატარებული გორის ბიუჯეტიდან გამომდინარე, ან თუნდაც როგორ ჩუამავლები არასამთავრობოებთან მიმართებაში, მაგრამ შედეგად რომ დაიდოს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებისათვის რამე შეღავათები, ან მათთვის სასურველი და ხელმისაწვდომი გავხადოთ ისეთი ინფორმაციები, რაც მათზე მათ ხელი არ მიუწვდებათ. კონკრეტულად კიდევ გავმეორდები, რომ ჩვენ საბჭოზე ამ წლების მანძილზე უბრალოდ მე ნამდვილად კომპეტენცია არ მაქვს ერთ რამეში. უბრალოდ ჩვენს მიერ წარმოდგენილი როგორ თქვა, რეკომენდაციები, კი ბატონო, ანუ ჩვენ ვამბობთ ამ პრობლემებს, მაგრამ განხორციელების მექანიზმი ჩემთვის მაგალითად არ არის ხელმისაწვდომი, ანუ არ ამაქვს შეხება, თუ რა მექანიზმით უნდა მოხდეს. თეორიულად კი ჩვენ მერთან ერთად, მოადგილესთან ერთად და ასევე სხვა სამსახურის წარმომადგენლებთან ერთად ჩვენ გავდივართ პრობლემებს. აეხლა მაგალითად ამ ბოლო შეხვედრაზე ჩემი ინიციატივა იყო და ასევე სხვადასხვა ინიციატივები იყო, რომ მაგალითად იმისთვის რომ ხელმისაწვდომი განხადოთ თვითონ გარემო შეზღუდულების მქონე ადამიანებისათვის, მე შევთავაზე მაგალითად და ბევრი ადამიანი დაეთანხმა იმ აზრს, რომ სასურველია წელიწადში ერთხელ თუნდაც მერიის ბიუჯეტიდან მინიმალური პროექტები, ეს გულისხმობ 500 ლარიდან 1500 ლარის ოდენობით ერთჯერად პროექტებს, სადაც მიზანმიმართული იქნება ეს თანხები ადგილობრივად თვითონ სახლში შიშემო პირებისთვის ადაპტირებისათვის. ზოგს მაგალითად სვეწერტილებზე არ მიუწვდება ეტლით შესვლის საშუალება, აქედან გამომდინარე შეიძლება იყოს ჩანაცვლებული კარებები შეიცვალოს, აივანზე გასასვლელი, გარეთ გამოსასვლელი, თუ მცირე იაფიანი პანდუსის გაკეთება შეიძლება და არ ვლაპარაკობ ლიფტებზე, უკვე მაღალ სართულებზე არავდივარ. ჯერჯერობით თვითონ ეს რეკომენდაციები, რაც გულისხმობს, რომ შეშემო პირი ჯერ ოჯახში უნდა იყოს უზრუნველყოფილი სრულყოფილად თავის მოვლით და მერე უკვე უფლებით რომ გამოვიდეს გარეთ, აი ამნაირი საუბრებს მოყვა შედეგად ის, რომ იდეაში დაიგეგმა ამ ყველაფრის განხორციელება, მაგრამ კიდევ განმეორდები, მე არ ვიცი ესეთი მინი პროექტები, ეს უნდა ტენდერით მოხდეს დაუშვათ, მე შემიძლია დაგიდასტუროთ მზაობა ადგილობრივი თვითმმართველობის მხრიდან, კერძოდ ჩვენი ქალაქის მერისგან, მისი მოადგილების და წევრების მხრიდან, იმაზე რომ ნამდვილად ყველა მიესალმება თუნდაც საწყის ეტაპზე ამნაირი თანხების გამოყოფას, პირველ რიგში ისეთი აქტიური შიშემო პირებისთვის, რომლებსაც პერსპექტივაში ხელი ეწყობათ რომ რაღაცა პატარა დახმარებით ისინი გამოვიდნენ გარეთ, დაუშვათ მივიდნენ ორგანიზაციებში, აღარაფერს ვამბობ რომ სამკურნალო დაწესებულებებზე და იმის იქით, ანუ მიმაჩნია რომ შიშემო პირი პირველ რიგში ოჯახში უნდა იყოს უზრუნველყოფილი მინიმალური პირობებით, რაც საჭიროა ყველა ადამიანისათვის. ბატონო ზიად, ისევ საბჭოს საკითხს მინდა დაუბრუნდე, იმიტომ რომ გარდა იმისა, რაზეც ისაუბრეთ, მნიშვნელოვანია რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი იყოს ადაპტირებული. მაგალითად მე მაქვს კომუნიკაცია, განსაკუთრებით აი ბოლო დღეების განმავლობაში, როდესაც მუშაობდით გადაცემის მომზადებაზე, სხვადასხვა ასე ვთქვათ სპექტრის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებთან მაგალითად ამბობს ნაწილი, მათ შორის უსინათლო ადამიანები, ამ
ამბობენ რომ მათი პრობლემები რატომღაც რჩება ხოლმე ყურადღების მიღმა. ვიცით რომ ცვლილება ამ მიმართულებითაც არის გორის მუნიციპალიტეტში, კერძოდ ორ ლოკაციაზე, გორში არის შეიცვალა შუქნიშანი და ის გახდა ადაპტირებული, თუმცა რჩება ჯერ კიდევ ძალიან ბევრი პრობლემა, რომელიც სხვადასხვა ფორმით შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანებს აწუხებს. Მათ შორის აი ამ საბჭოსთან დაკავშირებით, მათ აქვთ ამასთან დაკავშირებით პრობლემა, რომ მათი ხმა საბჭოს დონეზეც კი არის ნის. ხომ არ იგეგმება საბჭოს გაფართოება? ხომ არ გაქვთ ამ მიმართულებით რეკომენდაციები იგივე ადგილობრივ ხელისუფლებასთან? მინდათ მოგახსენოთ. Ნამდვილად, ზუსტად იგივე დოზით, როგორც მე მწუთში წარმოვადგენ ცოტა სხვა კატეგორიას, და უსინათლოებთან, რა თქმა უნდა, ქეცვიხრი და უმძიმესი მდგომარეობა, რა თქმა უნდა, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ნამდვილად თანაბრად ამ საბჭოზე იყო გაჟღერებული მათი პრობლემები, იმის მიუხედავად, რომ წევრი არ აქვს უსინათლო. მაგალითს მოგიტან, ასევე იყო შეთავაზება უსინათლოთათვის სპეციალური ან ერთჯერად პროექტებზე ვლაპარაკობ, რომელიც ჩემი მხრიდან იყო ადაპტირებაზე ოჯახში. ეს ოჯახში ასევე თუნდაც უსინათლოებისთვის ის ტექნიკური საშუალებები, ხმოვანი იგივე პროგრამები ტელეფონში, არის როგორ ვთქვა, ხმოვანი მადუღარა, არის სხვადასხვა ტექნიკური საშუალებები, რაც მათ უკვე ჩვენ ჩამოგვითვალეს, მე ეს ინფორმაცია მქონდა და სხვებთან ერთად ეს რა თქმა უნდა გაჟღერდა, ასევე გულისხმობ ტექნიკურ მხარეს. ხაზი მინდა გაუსვა რას, რომ ჩვენ ბევრჯერ ვილაპარაკია და ყოველთვის ვამბობ ქალაქის ადაპტირებაზე, თუ როგორი უნდა იყოს გარემო და ასე შემდეგ, მაგრამ ეს ლაპარაკები ამასთან შედარებით, როცა უკვე ხელშესახები ხდება, თუნდაც ის მინიმალური 500 ლარიდან კიდევ გამეორდები 1500 ლარამდე მინიმალური პროექტები, რომელმაც შეიძლება წლის მანძილზე ახალი ბიუჯეტიდან შეიძლება მოიცვას 20 ბენეფიციარი, 30 ბენეფიციარი სხვადასხვა კატეგორიაში, შეიძლება არც მაგდენი, მაგრამ საქმე იმაშია, რომ ამ საუბრებს შესახები შედეგები არ მოყოლია აქამდე და ჩემი მიზანია და ზოგადად ჩვენ ისე შევთანხმდით, რომ აუცილებლად მომავალი წლის ბიუჯეტში რაღაცა ხელშესახები შედეგი უნდა დავდო. ეს მართლა გამოჩნდება დეკემბერში უფრო ჩემი აზრით. ხომ არ იქნება რაღაცა გარკვეული ვალდებულების სახით, მაგალითად ჩვენთვის სიახლე იყო გენდერული საბჭოებიც, თუმცა საბოლოო ჯამში მივიღეთ ის, რომ პირდაპირ დაევალა ადგილობრივ ხელისუფლებას გენდერულად მგრძნობიარე ბიუჯეტის შექმნა, ესე ვთქვათ. ხომ არ იქნება აი ესეთი რაღაცა გარკვეული ვალდებულება ჩადებული პირდაპირ, იმიტომ რომ გვაქვს საბჭო, მუშაობს საბჭო, როგორც თქვენ ამბობთ, ბატონო ზვიან ზვიად საკმაოდ შედეგიანად, ყოველ შემთხვევაში რეკომენდაციების დონეზე, აღსრულების მიმართულებით რომ კონდეს შედეგები, ხომ არ არის უფრო საჭირო რომ უფრო მეტი ვალდებულება აიღოს ხელისუფლება ადგილობრივ? არა, მოყურეთ ნამდვილად, მე გეუბნებით უკვე პიროვნულ კონტაქტზე აქ ლაპარაკი, თუნდაც ისევ გამეორდები მოადგილე მერის, თვითონ ბატონი მერის. ანუ ამ საუბრებიდან რაც მე გამოვიტანე აზრი, არის სრული მზაობა, რომ ეს განხორციელდეს, იმიტომ სხვათაშორის ყოველწლიურად მაინც აუცილებელი ანგარიშებს ითხოვენ თბილისიდან, ნუ კერძოდ არ ვიცი საიდან კონკრეტულად მოდის, მაგრამ აუცილებლად ითხოვენ რა კეთდება შეშემოპირებისთვის. და ამაგას ვამბობ, რომ სამწუხარო იმის მიუხედავად, რომ აი ძალიან კეთილგანწყობილი ვარ ადგილობრივი მთავრობის მიმართ და დარწმუნებული ვარ ამ მათ მზაობაში, ამ ყველაფერში, უბრალოდ აქამდე ესეთი გარდა, ნუ ალბათ გარკვეული ცალკეული პროექტებისა, შეიძლება კონკრეტულ შემოპირისპის დახმარება გავიწევია ეტლებით ან რაღაცა დახმარეს საშუალებებით, ეს თირამე ქონია, მაგრამ აი რაზეც ვსაუბრობ, ეს არის შესრულებადი და ნამდვილად ალბათ დეკემბერში მე იმედი მაქვს, რომ აუცილებლად ერთ-ერთი რამე კომპონენტი ერთჯერადი დახმარების სახით, რომელიც მიზანმიმართული იქნება ოჯახში ადაპტაციისთვის, გარეთ ადაპტაციისთვის და ზოგადად რომ დაეხმაროთ შეშემოპირებს, რაღაც ნაბიჯები აუცილებლად იქნება გადადგმული. და ბოლო შეკითხვა, ერთ-ერთი ორგანიზაციის, არაერთი, არამედ ბევრი ორგანიზაციისგან არის ხოლმე როგორც წესი მსგავსი რეკომენდაციები, მაგრამ აი ბილიკისგან იყო რეკომენდაცია, რომ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების ჩართვა მომხდარიყო ინფრასტრუქტურულ პროექტებში, მათი ასე ვთქვათ კონტროლის ეტაპზე. ჩვენ ვიცით, რომ ერთია მდგომარეობა ქალაქში და მეორეა მდგომარეობა
კიდევ სოფლად, მუნიციპალიტეტის ჩვენი მუნიციპალიტეტის სოფლებში, სადაც შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებს აქვთ კიდევ უფრო მეტი პრობლემა, ვიდრე ქალაქში მცხოვრებ მოქალაქეებს. მიუხედავად იმისა, რომ ქალაქიც კი არ არის ბოლომდე ადაპტირებული. იქნება თუ არა საბჭოს ერთ-ერთი რეკომენდაცია ეს იმუშავებს თუ არა, როგორ ფიქრობთ, ადგილობრივი ხელისუფლება იმაზე, რომ გათვალისწინებული იყოს სოფლად მცხოვრები ადამიანებისათვის ინფრასტრუქტურული კომფორტის შექმნა, იმისათვის, რომ სერვისები მიიღონ, იმისათვის, რომ თუნდაც მერიაში შეძლონ მათ მოსვლა, იმის გათვალისწინებით, რომ არ ყავს სოფლებში ადაპტირებული ტრანსპორტი, არ გვაქვს იქ სადაც ადაპტირებული ტრანსპორტი გვაქვს ქალაქში, ჯერ კიდევ რჩება პრობლემა და არა ადაპტირებული გაჩერებები, რაც თავისთავად ტრანსპორტის გამოყენებასაც ზღუდავს და უამრავი ესეთი პრობლემა. რამდენად არის მზად ადგილობრივი ხელისუფლება იმუშაოს აი ამ პრობლემის მოგვარების კუთხით? კეთილი, ანუ რაც ეხება სოფლათმაცხოვრებელს ის მოპირებს გარკვეულწილად, მაგალითად, ჩვენ კეთილდღეობის და განვითარების ცენტრში ის პროგრამა, რომელიც გულისხმობს, რომ ბავშვებს ჩვეულებრივ გაკვეთილები უტარდებათ, აქვთ ყვება და ეს ცენტრები, რომელიც ამ შემთხვევაში გორს აქვს, რა თქმა უნდა გორის რაიონს მოიცავს და არაერთი შეშენო ბავშვი დადის ჩვენთან და ეს დიდი შეღავათ მიმაჩნია როგორც ოჯახისთვის, ასევე წინსვლისთვის შეშენო პირები, ვინც აქ დადიან, თუმცა მაგის გარდა აუცილებელია და ერთ-ერთლა ნამდვილად დამება და ის რეკომენდაცია თქვენი ნათქვამით, რომ აუცილებელი ერთ-ერთ დიდ სოფლებში, როგორიც არის მაგალითად პარალეთი, როგორიც არის მეჯვრისხევი, აუცილებლად უნდა იყოს გახსნილი შეშემო ორგანიზაციის მიერ, თუ როგორ თქვა, უფრო ფილიალები, სადაც ადგილობრივი მოსახლეობა, შეშენო პირები აღარ იქნებიან აუცილებელი, არ იქნება გორში ტრანსპორტირება და ამ გაკვეთილების დღის ცენტრში ჩართვა. არამედ თვითონ კარალეთში, როცა მე დარწმუნებული 10000-ზე მეტი მოსახლეა და იქვე მიმდებარე სოფლები რომ ავიღოთ, ეს თქვენი მხრიდან რაც თქვით, ნამდვილად რეკომენდაციის სახით შეიძლება ითქვას, როგორც აი ჩვენ ორგანიზაციაში ქალბატონ ტინა ბრეგვაძესთან მას შეუძლია ნამდვილად უზრუნველყოს ფილიალის გახსნა რომელიმე დიდ სოფელში, თუ ადგილობრივი თვითმმართველობიდან და ხელისუფლებიდან იქნება ხელშეწყობა მარტივად რომ ვთქვათ, თუნდაც ტერიტორიის რამე ფართის გამოყოფაში. საკმარისია ფართი გამოყოს ადგილობრივმა ხელისუფლებამ, დამერწმუნეთ, არასამთავრობო ორგანიზაციები იმ წამშივე შეუდგებიან პროექტის განხორციელებას, რომ იქ გაკეთდეს დღის ცენტრები და ასე შემდეგ. თუმცა პრობლემა დარჩება ის, რომ დღის ცენტრებამდე მისასვლელი გზები სოფლებში არც ისე კარგ მდგომარეობაში არ არის. იმ შემთხვევაში თუ გექნება დღის ცენტრები შემდგომში, ძალიან გქოთ, აი თუბად არ გამიგოთ, მე როგორც აი უკვე 25 წელს გადაცილებული სტაჟის მქონე და რომელ ადაპტირებაზე იყო გარემო საერთოდ და აქამდე მოვედი და მინდა დაგიდასტუროთ, რა თქმა უნდა, აუცილებელია სრულყოფილი გარემო, მაგრამ მაინც ჩვენთვის პირველში არის ხელშესახები მიზნები, რისთვის გამოვიდე გარეთ. ანუ ის ხელსაქმე, რაც შეიძლება ორგანიზაციაში შეისწავლოს, მე ვარ ცოცხალი მაგალითი იმის, რომ მე დავეუფლე დავუშვათ ტიხრული მინანქის ხელობას, ასე ვქვათ, და მე ეს განვახორციელე ჩემ ცხოვრებაში და ჩვეულებრივ ნამდვილად შემოსავლის წყაროა და ასევე სხვა შეშენო პირები, რომლებიც დაკავდებია, ანუ თვითონ ინფრასტრუქტურა პირველში აუცილებელია. სოფელში გზებს რაც შეეხება, ამისათვის აქტიური პიროვნებებისთვის არსებობს არამარტო ისეთი ეტლები, რომელიც ძალიან ძნელად გადაადგილდება უზრუნველყოფილ რელიეფზე, არამედ ჩვეულებრივ ადაპტირებული, ეგეთ გარემოსთან ადაპტირებული ეტლები, რომელიც ფასით და ჩვენ მოგეხსენებათ გორში ვარიგებთ ხოლმე ამ ეტლებს და ამ ჩამონათვალში შედის ისეთი ტიპის ეტლი, რომელიც იმის მიუხედავად, რომ ეს ადაპტირებული სოფელი არ არის, ჩვენ მაინც დამხმარე გჭირდება ყველა გარემოში. როგორი სრულყოფილი ადაპტირებაც არ უნდა იყოს, ვითვალისწინებთ ამ ყველაფერს და ადამიანების მადლიერებიდან, ოჯახის წევრების მადლიერების გამო, ამით მადლით ნამდვილად ჩვენ ვახერხებ ბევრ რაღაცას. არა გვაქვს ჩვენ ეგეთი პრეტენზია, რომ ყველგან მოპირკლული იყოს გზები. უბრალოდ ჩვენ გვაქვს პრეტენზია იმაზე, რომ მიზანი გარეთ გამოსასვლელი კონდეს შეშენო პირს. ამ შემთხვევაში თქვენ რაც გააჟღერეთ და ნამდვილად მიმაჩნია, რომ აი ასაკაცებელი იდეა, რომ დიდ სოფლებში აუცილებლად ჩამოყალიბდეს ორგანიზაციები, თუნდაც ფილიალები. ჩვენ ორგანიზაცია აქვს ხაშურში, კასპში, ქარელში, აქვს ფილიალები გახსნილი და სრულყოფილი დატვირთვით მუშაობენ იმ აპატით ამ სხვაზე, აბიომით, ანუ რაც იმ შენობას შეუძლია რომ დაიტიოს. იმ პერსონალი ყველაფერი და საქმებიან უკვე ადამიანები და ეს უკვე აი ძალიან დიდი გადადგმული ნაბიჯია.
Ასე რომ მადლობა თქვენ რომ ამ საუბარში თქვენ ძალიან დიდი იდეა მოგვაწოდეთ. მე იმედი მაქვს რომ მსგავსი გადაცემები, ჩართულობა თქვენი ადგილობრივი ხელისუფლების, არასამთავრობო ორგანიზაციების, თვითონ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანების ჩართულობა და ყოველთვის ვამბობ ხოლმე პირველ რიგში ადგილობრივი ბიზნესის პასუხისმგებლობა რომ მათაც უნდა გაიაზრონ რომ ჩვენი გარემოს უკეთესობისაკენ შეცვლისათვის საქმე რაღაცა გარკვეული პასუხისმგებლობები ერთობლივი ძალისხმევა შედეგებს მოიტანს. მედია რჩებით რა თქმა უნდა იმისათვის რომ განვახორციელოთ სწორედ მონიტორინგი იმ პროცესებისა რომელიც თვითეული ამ მუნიციპალიტეტის მოქალაქის თანაბარ პირობებში ჩაყენებას უზრუნველყოფს. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის ბატონო ზვიად რომ დრო გამონახეთ და გეშტობებით ნახვამდის. მადლობა თქვენ. მადლობა.